ne pot vrat ora stan. Kako ćemo sulja u kući? Ja sam uke, pa ćemo A bora sa mi to tvoj da dojde kolaborator. A sa te na normalno. Aj Komisijs mušao vaši, mu je revito geumna, med sa rapim sar geumnima. O, kari, kari. Kada se dani potirati ora, iz nama kuli? Ispisao, onda daje luk. მიმდინარეობდა პროცესი, ჩვენ ახლა აფერხებ პროცესს. არ ვაფერხებ. აფერხებ. როგორც კი ჩვენ კითხეთ უკვე 5 კაცის ყურადღება მოიქცია. გაბატონო, აგერა, იმას იწუწ ძალები ხარია, რამდენია გაგუშებული დანია გამოგიხე იქეთ ახლა რაც არის საჭირო მაგას. დააფიქსეთ გაბატონო. ნიშნით ხელს აშკარად. ჩვენ უკვე დავაფიქსეთ დაკოვა. ესე მე ჩვენ დავაფიქსეთ ჩვენს სას და მორჩევით. ე ბატონო, აგერა, ეს ორი კამერა იღებს. დარბოა დაფიქსებული. ეს და ესე მე ხვალდებული რომ იქეთ შევეკეთოთ. მე შემხვდა ესეთი ფუნქცია, რომ გადასატანყული სამყარო. ჩვენ ჩავაბარეთ და ამის მერე მაღაზე კონტროლი მე არ მევალებოდა პირადად. ეტყობა შეცდომა, ეს არის უნებლიე შეცდომა. დაახლოებით 9:30 საათი ალბათ.